წელი ჩემი ცხოვრება ფიქრობდი თუ რა უნდა გამეკეთებინა ჩემი სოფლისათვის, ჩემი სოფლის ღირსების შენარჩუნებისათვის. სწორედ ამიტომ არ დავზოგე ენერგია, რომ ჩემი სოფლის ღირსება და ჩემი სოფლის ისტორია არ დაკარგულიყო. აქედან გამომდინარე მივიღე შესაბამისი ცოდნა. 2012 წელს დავამთავრე ხიზაბავის საშუალო სკოლა. ამავე წელს ჩავირიცხე სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიის სპეციალობაზე. ბაკალავრის წარჩინებით დამთავრების შემდეგ 2016 წელს სწავლა გავაგრძელე ამავე უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამაზე. სკოლის პერიოდში არ მიფიქრია ისტორიკოსობაზე, მაგრამ როდესაც უკვე ბოლო დამთავრებულ კლასებში გადავედი, იმდენად შემიყვარდა ეს პროფესია, რომ გადავწყვიტე ისტორიულზე ჩამებარებინა. ამიტომ ძალიან მიყვარს ისტორია, ასევე ჰუმანიტარული საგნები, ზოგადად ისტორია, გეოგრაფია, ამ საგნებს ყველაზე კარგად სწავლობდი. ზოგადად მასწავლებელი ეს საპასუხისმგებლო პროფესია, მაგრამ ეს პროფესია უფრო არის მოწოდება მასწავლებლის მიმართ, რადგანაც მასწავლებელზეა დამოკიდებული ბავშვის მომავალი თაობა. სწორედ ბავშვი პირველივე საფეხურებზე სკოლაში იძენს იმ უნარჩვებს, რაც შემდეგ ეტაპზე წარმატებით უნდა მოხდეს მისი განხორციელება. და სწორედ ამ ბავშვის ჩამოყალიბებაზე, ბავშვის განათლების დონის მისაღწევად დავწყვიტე მასწავლებლობა.